როგორ გაძლიერდები თუ დამკოლება არ გექნება. აი ხა წარმოიდგინე, ნებისმიერ ჩვენთაგანმა რომ მოინდომოს თქვათ დაიტანოს დიდი ბიცეპსი. ხო, რას ვაკეთებ? მივდივართ დარბაზში, ვიდებ დამკოლებას და სწორედ აი ეს დამკოლება ამის ხარჯზე, ეს რამდენიც კიდე იქნება, კი ცოტა გამაგრდება, მაგრამ ეს არ გაიზრდება, არ გაძლიერდება. მნიშვნელოვნად არ მოემატება ძალა, ხო? მაგრამ თუ დამკოლება იზდება, იზდება, ძლიერდება და ძლიერდება. ჩვენც ასევე ნებისმიერი დაბრკოლება გვაძლიერებს. ასეთი გამონათქვა მიც არსებობს, რაც არ გკლავს, ხანდახან შეიძლება მოკლას ხოლმე. ხო, მაგრამ სწორედ ჩვენი ამოცანა და ჩვენი მიზანია, რომ გავუმკლავდეთ ნებისმიერი ხერხით, ნებისმიერი არ ვიცი იმას მეტი გავაკეთოთ, რაც შეგვიძლია და გვეგონა რომ შეგვიძლია და ამოხდეთ აი იმ იგავი რომ არის ბაყაყზე, იცით ხო, ორ ბაყაყზე, ერთი რომ ვერ ამოვალს და მიჩობითო გაჩერდა და ჩაიძირა, მეორე რომ ფეხუნები იქნია, იქნია შექმნ კარაქი შექმნარძისგან არის ფეხქვეშ გაუჩნდა და ამოხდა, ხო? ამიტომ ყოველთვის შემოკარგებო ეს შესავალი, ხო? გულის გადაშლით, ხო, რომ არ შეგეშინდეთ დაბრკოლებების. არ შეგეშინდეთ დაბრკოლებების. ასეთი ნათქვამია, ვის რა განსაცდელი შეძლება, იმის დასაძლევი ძალაც შეძლება. ასევე იცოდეთ, რა ოცნება და რა მიზანი და სურვილიც შეძლევათ, იმის მიღწევი ძალაც შეძლება. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს მიზანი და ეს სურვილი არ გაჩნდებოდა თქვენს მშვენიერ თავში. თუ არის შეკითხვა გამოუშვით მომაყარეთ. არ მოგერიდოთ, ვიცი რომ არის. Come on. ნამდვილად ფაქტს ასურვებს, რომ შეიძლება დაუსვათ შეკითხვა. მაგათ განწყობის თეორიაზე. მოტივაციაზე ვისაუბროთ, რადგან არ არის კითხები? ხო, წერან უთხარი მის სტუდენტებს, რომ განწყობის თეორია არსებობს წიგნი, თუ ძალიან გაინტერესებთ, შეგიძლიათ შეიძინოთ და წაიკითხოთ, აქვს მე არ შეიძლება ინტერპრეტაცია. ხო, მოგზანდით. მოგზანდით თანდაფში. და მე ისეთი რაღაცები მინდა შემოგთავაზოთ, რასაც ვთქვათ წიგნში ჯერჯერობით ვერ წაიკითხეთ. მინდა სხვათა შორის მოტივაციასთან დაკავშირებით გითხრათ ასეთი რამ. ესე იგი, ეხლა მიმდინარეობს მოგეხსენებათ ფსიქოლოგიური ცენტრი. კარგი, ბარემ ჩემი თავსარმოთკინო რომ გამახსენდა. ესე იგი, მე ვარ ინგა ბლესი, ბლესი რა თქმა უნდა ფსევდონიმია, ისე ჩაოლებრივი გორელი ინგა გოჩელიშვილი ვარ. მოსკოვში მაქვს მიღებული ძირითადი განათლება, ხო? და ჩემ დაკავებით ხო ჩაოლებრივი გორელი, ახლა ნავაროტკებიანი ხარ, რა? ამას ცეთახმები, ოკეი, ნავაროტკებიანი გორელი. ერთი სიტყვი. განათლება რუსულად, რუსეთში მაქვს მიღებული, იმიტომ რომ დაახლოებით 20 წელი იქ ცხოვრობდით და აქ რომ ჩამოვიდი 2014 წლიდან დავიწყე აქტიური მოღვაწეობა ფსიქოლოგიის და კოუჩინგის კუთხით. არის ასეთი ონლაინ ანუ ინტერნეტში არსებობს, ხო? სხვაგან ოფისი არ გვაქვს. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ მე და ჩემი თანაშემწე და დანარჩენი ადამიანები რეალურად არსებობენ, ხო? ფსიქოლოგიური ცენტრი, ინგლისის ფსიქოლოგიური ცენტრი ასე ქვია. პერსონალური კოუჩი ვარ. ონლაინ კოუჩინგის ონლაინ სკოლის დამაარსებელი, თუ გაინტერესებთ პრაქტიკული ფსიქოლოგიის და კოუჩინგის შესწავლა. ესეც შესაძლებელია, თანაც სახლიდან გაუსვევა. და ბევრი საინტერესო პროგრამის ავტორი. რატომ დავიწყე ამაზე საუბარი. ეხლა მიმდინარეობს პროგრამა მიღწევატორი ჩვენთან, ესეც მომდაიბი, ხო? მიღწევატორი თვითონ სიტყვიდან გამომდინარე მიღწევა, ხო? მიღწევას რა უნდა, რა თქმა უნდა, მოტივაცია, მოტივაციის გარეშე მიღწევა არ არსებობს. და მივეცით დავალება ჩვენს მონაწილეებს, 43-მდე მონაწილეა, ზოგი გაირიცხა უკვე და დაახლოებით ესე 50-მდე დარჩა, რომ თქვენი მიზნები, ჩამოაყალიბე მიზანი, აი ამ სამი თვის განმავლობაში პროგრამა მიმდინარეობს, რა მიზანს გინდა რომ მიაღწიო. და ადამიანებს აღმოჩნდა, რომ ძალიან, ძალიან, ძალიან უჭირთ თავისი მიზნების ჩამოყალიბება.
და უყურეთ ასეთი გამონათქვამი არსებობს. გამონათქვამი კი არა, ერთგვარი კანონია. სამ ჩვენი სამყაროს კანონი, ხო? რომ რაც შეიძლება რომ იყოს გაგებული არასწორად, ის იქნება გაგებული არასწორად სამყაროს მიერ. როდესაც რაღაცა შენს მიზანს აღღერებ, ხო? მაგალითად, მინდა მეტი ფული. და შენ შეიძლება ჩააქსოვე და იგულისხმე რომ შენ გინდა, არ ვიცი, 1000 მარკით მეტი შემოსავალი მაგალითად, ხო? მაგრამ ეს არ დამოსისტე. და უბრალოდ მინდა მეტი ფული. და გახვედი გარეთ ახლა და იპოვე ერთ თეთრიანი. ფული მეტი გაგიჩნდა? გაგიჩნდა. მეტი, ერთი თეთრი მეტი, ერთი თეთრი ფულია, ფულია, მეტია, მეტია ეს გინდა და არა. ხო? ანუ ძალიან აუცილებელია, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად, მაქსიმალურად კონკრეტულად ჩამოაყალიბოთ თქვენი მისიები, ხო? თქვენი სურვილები, რა მინდა, აი ეს მინდა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია. იგივე თქვათ, ინგლისურის გამოჯობესება მინდა. მიხვედი, ისწავლე ორი სიტყვა, გამოჯობესდა. მეტზე მოგეცა мотиваცია და ძალა. არ მოგეცა, რატომ? იმიტომ რომ არ დაასუსტე რა გინდოდა, რა შედიოდა იმაში, ხო? ამიტომ ჩამოყალიბო ყოველთვის აუცილებლად, აუცილებლად. არ გაქვს გამომიჭებო? ალბათ ვერ შედავენ მე რეინოსები. თუ გინდათ გასწრები. არა, მაგრამ ესე ხუარი დგებით. თემაზია. ფეშკომ ფასტალიო. კარგი. და ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორად ჩამოაყალიბოთ. ეს გასაგებია. და ვიმახსოვრე. ძალიან მნიშვნელოვანია. დეტალურად, კონკრეტულად, ხო? მანქანა მინდა პორშე. და кайხედა და ვიღაცა პატრისა თამაშა პორშე მოგერმინია. ეს კიდოთა არა. და უყურეთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სურვილების და ეს ჩვენი სურვილები და მიზნები, რა თქმა ეს პორშეები, სახლები, მანქანები, ასე შემდეგ, ვისთვის გუნდა? საბოლოო სურვილი ყველა ადამიანისა რა არის? კეთილდღეობა და ბედნიერება, კი, აბსოლუტურად სწორი ხარ. და ამის დაზუსტება არასოდეს არ დაგავიწყდე. იმიტომ რომ ხდება, ხშირად ხდება ისე, რომ მიზანი მიღწეულია, მაგრამ ამ მიზანს მოყვება იმდენი თავის ტკივილი, იმდენი პასუხისმგებლობა, ვალდებულება, იმდენი რაღაცა, რომ უკვე არც მინდა ფიქრო, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დააზუსტო. ჩემი მიზანი არის ესა და ეს. და ეს მიზანი რომ ამიხდება, ვარ ჯანმრთელი, ფერხორცითა და ენერგიით სავსე, ხო? ანუ ჯანმრთელი ყველა მხრივ, ფიზიკურად, სულიერად, ფსიქოლოგიურად, ბედნიერი და კმაყოფილი. ყოველთვის, აბსოლუტურად ყოველთვის დააყოლეთ. და თქვენი ახლობლებიც, უახლოესი წრე, ხო? ვინც არის, ვისი კეთილდღეობა გინდა არ გინდა შენზე მოქმედებს. იყო ასეთი შემთხვევა, ჯერ როდესაც ამ ენერგეტიკულ პრაქტიკებს შევისწავლიდი, მოსკოვში დავდიოდი ასეთ სპეციალურ სკოლაში და იქ ერთმა ახალგაზრდა ქალმა გააშღერა, რომ ხაცა $100,000-ზე იყო, მე მგონი საუბარი, მინდა 100,000, მინდა 100,000 და რაღაცა პერიოდის შემდეგ შევხვდით და რა ქენი მეთქი, შენი 100,000 რა შვება და მივიღეო ძალიან დაბრუნების სახით მეუბნება და მეთქი, ასე რატომ ხარ თქვენი მოწენ? მშობლები გარდაიცვალნენ ავარიაში და მიიღო მემკვიდრეობით. უნდა და ახლა იმას ეს 100,000. არა, ამიტომ აი ეს მომენტიც ყოველთვის დააზუსტეთ, რომ ვარ ჯანმრთელი, ბედნიერი და ჩემი უახლოესი ადამიანები, უახლოესი ვინ არის? მშობლები, რა თქმა უნდა, და-ძმა, მეუღლე, შვილები. Ну, შეიძლება დიშულები და ძმიშულები შეიყვანთ, იმიტომ რომ ისინიც ძალიან გვიყვარს ხოლმე, ხო? და გინდა არ გინდა, შენი კარგად ყოფნა იმათ კარგად ყოფნაზეც არის დამოკიდებული, დამეთანხმებით ალბათ, ხო? ამიტომ ეს ჩვენი უახლოესი წრეც უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე, სამოდესაც სამყაროს ჩვენს სურვილებს ვუჭღებთ, ხო? რა განსხვავებაა ოცნებასა და მიზანს შორის? აბა ოცნება შეურაგებელია. ანუ ოცნება რომ ფრთები გამეზარდოს და კარცონი იმზადოს. ანუ
და ოცნება რატომ არის შეოცნებელი ამ ერთად უნდა პარაკო ხონა მექნება ხელი აიწიეთ და ხმას მოგცემთ ხოლმე ყველას აბა ოცნება ხო შეიძლება ბიზნეს დასაწყისია რა თქმა უნდა აი აბსოლუტურად სწორი რამ ბრძანა ახალგაზრდა ანუ მე ოცნება ჩვენ გონია რომ აუსრულებელია ამ დროს აუსრულებელს არავინ არ მოცნებობთ არავინ არ მოცნებობთ რომ მე გავხდე მზე მაგალითად ხო ან ფრთები გამომებას და კარცონივით ვიფრინო ან ფუტკარივით ყველა ადამიანს გვაქვს ოცნებაც და მიზანიც ძალიან ჩვეულებრივი ადამიანური და სხვა ადამიანებს მიუღწევიათ ხოცია ხო? გაჩიერები იმუშავოთ ჩვენ მიზანზე. კი, ანუ შეიძლება იმ გამიგონოს. ანუ ოცნება არის, რომ უბრალოდ ზიხარ და ღრუბლებში და აა რა გარკია, რა გარკია ჩემი Ferrari ძითები. ხო, და მეორეა, კარგი ოცნება, ეს საჭიროა, რომ კარგია, რომ წარმოედგინა როგორ დადიხარ ამ ძითელი Ferrari-თან, არ ვიცი, ლურჯი Porsche-თი, ხო? მაგრამ, როდესაც უკვე გამოფხიზლდები ამ ოცნებებიდან, ეს ხო? და აბა მოდი ახლა დავწერო გეგმა, როგორ უნდა მე მივაღწიო და ავიხდინო ეს ოცნება. ეს უკვე ხდება მიზანი, აბსოლუტურად ძე. მიზანი და ოცნება შეიძლება სხვაობა. იმედსა და ოცნებაში. იმედი რა არის? კაი, ტელეარხი ვიცით კიდევ. არა, მაგასთან. გეხუმდა. მასპარტიალი შეესწრება. ხო. ტელეარხი ოცნება. ჩაგეტავ. ანუ რა არის იმედი? იმედსა და ოცნებაში შეგვიძლია ჩამოყალიბოთ ოცნება რომ კაი რაღაცაზე ოცნებობ რომ აი ის 8 სართულიანი კი არა რამდენი 20 სართულიანი კორპუსი ჩემი იყოს ხო ოცნებობ იმედი ალბათ წმენა ვიზუალიზაცია წმენა იმისა რომ ხანდელ დღე გაქრება ხო ანუ აი შენთვის რა არის იმედი დასაწესიანი ანუ ოცნების ოცნება ზოგადად საკითხია ოცნება რომელიც იწება გაჩიერის იმედი ზოლას ვიწებს უკვე იმედად იწება ოცნება უბრალოდ იმედი რომ მიაღწევ. ნაცნობი. კი, იმედი რომ მიაღწევ. იმედი ალბათ ერთგვარი საწვავი არის აი ბიზნესსა და ოცნების მისაღწევზე. ჩემი აზრით, რა ვიცი, თქვენ თუ სხვა მოსაზრება გაქვთ, ეგეც რა თქმა უნდა შეგიძლიათ გამიზიაროთ. ანუ რისი თქმა მინდა, ყოველთვის ვერ უგნები ხოლმე ამას ჩემს მენელებს, რომ არი ფიქრობთ, რომ მე იმას რასაც გიზიარებთ, ხო, ამ მოსაზრებებს, ხო, რაღაცა განაცდილებას, ცოდნას. კი ბატონო, მეს გათავისებული მაქვს და ყოველი სიტყვის ქვეშ 100% შემიძლია რომ ხელი მოვაწერო ჩემი დასკვნა არის, ჩემი აზრია თუ სხვა ადამიანის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს არის საბოლოო ინსტანციის ჭეშმარიტება. შეიძლება სხვა ადამიანს სხვა გამოცდილება აქვს და მისთვის სხვა რამ იყოს ჭეშმარიტება. ანუ რისი თქმა მინდა, იცით, ნებისმიერი, ვინც არ უნდა იყოს, ინდოპლესი იქნება, ბიძინა ივანიშვილი იქნება თუ, რა ვიცი, ჯორჯ ბუში თუ ასე შემდეგ, ნებისმიერი ავტორიტეტული ადამიანი, ხო? რასაც არ უნდა გეუბნებოდეთ, ყოველთვის გაატარეთ თქვენი კრიტიკის ფილტრი. ყოველთვის გახსოვდეთ და ფიქრით, კი ბატონო, ეს ამ ადამიანისათვის ასია, მაგრამ მე გამომადგება, მისი ცოდნა და მისი გამოცდილება, ესეც არ დაგავიწყდეთ ხოლმე. ამიტომ ყოველთვის ღია ვარ საპირისპირო აზრის მოსასმენად, რატომაც არ ხო, ესეც სრულიად შესაძლებელი. ეხლა ვაყურეთ, რაც შეეხება მიზნებს. ოკეი, დავისახეთ მიზანი და ხანდახან გვეძლევა ამ მიზნის მისაღწევი, ძალა, უნარი, მონდომება, ცოდნა, შესაძლებლობები, რესურსები. ხანდახან ეს მიზანი, ეს რაღაცა ეს საწყალი ფოტოლივით კიდია სადღაც და ხმება და არ ეძლევა. რეალიზების საშუალება. როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება ასე? ეგრესობაზე და მოდელური ჩემენს მარა. ნოტი განწყობაზე რა. განდანაცვლება. როგორ განეწები საქმეს მომთ ასე? კი ბატონო, კი, კიდევ? ან საკმარის არის. როგორ საკმარისი რა? საკმარის არის. იმედი აზრობ რომ იმასთან. იმედი, აჰა. ძლიერი სურვილა, კიდევ უფრო მოსაბრელია. რა, ვაძიძე, ამას უნდა დაგვიცადოთ.
კიდევ რა მოსაზრებები იყო? რაღაცა თქვენური თქვა ვიღაცა. ან თავდაჯერებულობა. თავდაჯერებულობა? კი. ნაბიჯ-ნაბიჯ გავიაროთ, მოდი რა, გვაძლევს თავდაჯერებულობას. აი ხლა გავჩნდი, თქვათ, გავიზარდე 18 წლის, როგორღაც მშობლებმა მომიტანე საქამდე. იმედი რომ მივახსნა მიზანს. მე თვითონ არაფერი არ, იმედიც საჭიროა აუცილებლად, კი. ხო, და არაფერი არ გამიკეთებია, არაფერისთვის არ მიმიღწევია. მექნება თავდაჯერებულობა. არა. ანუ პატარ-პატარა გამარჯვებები, პატარ-პატარა გადადგმული ნაბიჯები გვაძლევს ჩვენი თავის რწმენას და ჩვენი თავის იმედს, ხო? და აი ამ თავდაჯერებულობას. ეს გასაგებია. კარგი. დროში ვიწვევით ხოლმე, ანუ იმ ხრივ რომ ჩვენ უცებ გვინდა. განსაკუთრებით ქართველებს ეს გვახასიათებს. მინდა როდის გუშინ. ვიჩქაროთ დიდი. ხო? ხო? ანუ კი ბატონო, არის ისეთი მინდა, რომელიც შეიძლება რომ აისრულონ, უკაი გუშინ თუ არა დღესვე, ხო? ნაყინი მინდა გახვედი იყი და შეჭამე, ხო? მაგრამ არის მიზანი, რომელსაც ჭირდება აი ის დიდი და მნიშვნელოვანი რომ დავისახე, აი ელემენტარულ სახლის აშენება, ხო? იმას პერიოდი ჭირდება, რაც არ უნდა დიდი ფული მქონდეს, დღესვე გამართული სახლს ვერა. ხო, ერთ კვირაში რომ მოინდომა ჩიკამ რემონტი, ხო, ნახეთ რა დაიმართა. ჩემიც დაგაქვს მიწურულ. ვერა, ხო? ანუ და ეს რომ დაისახე და ამისკენ მოძრაობა, მოძრაობა ის როგორც რაღაცა დიდი მზე და მნიშვნელოვანი მანათობელი გათბობს და ძალას გაძლევს იქიდან, რომ აი მე იმ მიზანს შესრულებული უკვე როგორი ვარ, ხო? და მაგარი ვარ, არის ისე ეს მანქანა იქნება, სახლი იქნება, პროფესია, კარიერა თუ სხვა რა, ხო? და აი ეს რომ გვახსოვდეს და მუდმივად ის დიდი მიზანი თუ არის დასახული და პლუს მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე პატარ-პატარა შუალედურ მიზნებად დაყოფა. კი ბატონო, დავამთავრო აზრი ერთი წამი. ესე იგი, სახლი, ხო? ერთი წელი უნდა დაახლოებით ვთქვათ, ესე პირობითად რომ ვთქვათ, მაგრამ მე რომ мотиваცია არ დავკარგო, აი ამ ერთი თვის განმავლობაში საძირკველი რომ იყოს მოგვარებული, ეს რომ დავისახო მიზნად, ხო? გავაკეთე, ჩემს გეგმას შევადარებ, ვაუ, დიახ, მაქვს მე. გავაკეთე ეს ერთი თვის ნაბიჯი. мотиваციაც მოგეცა, ძალაც მოგეცა და უკვე მეორე ნაბიჯიც შეიძლება გააკეთო გისმენს აყვა. ან ჩემს ესეთ ყველაღშირად რა დავმეხდება ხოლმე ის რაც გვინდა რომ მივახციათ. კი, რაც ჩამოთვალე ეს არის დროის ფაქტორი ამ შემდეგ. პირველ რიგში ფიქრობ მეც ჩემს ობიექტორი აზრია რა ძლიერი სურვილი თუ გაგშინაგანი წამოსული ყველაფრის განხორციელება შეიძლება და არა ესე აი უბრალოდ მინდა რომ ანქანამ ყავდეს კი მეც მინდა თქვენ წინაშე ყოველს გვინდა მაგრამ რამდენად ძლიერად მინდა შინაგანი გამოსულიყოს ძალიან კარგი რაღაცა და კიდევ ერთი ფაქტორი რაც მინდა რასაც მინდა ხაზი გავუსვა ჩვენ ადამიანებმა არ ვიცით განსხვავება მინდას და მჭირდებას შორის. როდესაც ამის ახარისხებას ვისწავლეთ, რა მინდა, ყველაფერი მინდა, რასაც ჩემი თვალი ხედავს, მაგრამ მეორე საკითხი არის რა მჭირდება. შეიძლება მე ვთქვათ, თვალთმოკლია და მჭირდება სათვალე, მაგრამ ამოდროულად მინდა რომ ძალიან მაგარი ესე უბრალოდ გასაფრანჭი სათვალე ვიყიდო. ამ ამის ახარისხებას როცა ვისწავლეთ, ეტაპობრივად უკვე მიყვებით ამ ყველაფერს და ჩემ აზრით უკვე შეგვეძლება მერე რომ მჭირდება და მინდაზე ისე გადავიდეთ, რომ ყველაფერი გეთანხმები, ძალიან კარგი აზრია, ძალიან კარგი აზრი და აი ის მინდა არის ხოლმე ადამიანი იტყვის რომ აი ეს მინდა რაღაცა ეს მიზანი გააკეთე ნაბიჯებს ხო კონკრეტულ ქმედებებს საქმეს ამ ბიზნესკენ იმავას არ ვიცი შევეცდები. შევეცდები რა არის ახლა ეს შევეცდები? ან გააკეთე ბანა გააკეთე. გეთხობა რომ ვერ გააკეთე. ხო, ანუ ეს შევეცდები უკვე წინაპირობაა იმისა რომ ის საქმე 99.9%-ით არ გაკეთდება. ეხლა შეეცადე რომ აწიო ხელი. აბა მიდი შეეცადე. ცდილობ ახლა ხელი საწევას დედას გეფიცები ცდილობ. ამ დროს მინდა აწევა და ავწია, რომთან შევეცადე, ხო? აი ეს შევეცადეც აუცილებლად შეეცადე, ხო? ანუ ანუ შეიძლება თავს ერთგვარი თავს ვიწყოთ, ანუ შემდეგ რაღაცა მოხდეს ხოლმეში კრახი, ესე ვთქვათ, ჩვენ მეკითხოთ, რომ მე ვცადე, მაგრამ არ გამომიღო. ესე იგი არ გინდა ეს ბიზანი ისე ძალიან ანუ თავს ესე ვთქვათ, ვიმართ ადამიანები, რომ მე გავაკეთე, მაგრამ იქ რაღაცა გამომიღო. უყურეთ, აი ძალიან რომ გინდა ტუალეტში.
წარმოიდგინე, რომ ფაღარა თიგავს, ალბათ ყველა ადამიანს ქონია, ხო? და აი ბოლო ძალაზე რომ იკავებ ამას და აი მირბიხარ ტუალეტისკენ, აი ესე. აი შევეცადე და არ გამომივიდაო აქ ვიტყვით? არა, ვარიანტი არ არის, რომ არ მიხვიდე, კაი, ის თუ დაკეტილი დაგხვდეთ ეს ხო თემა, მაგრამ ანუ გინდა და მთელი სულითა და გულით ყველა მთელი შენი არსება, მთელი შენი ყველა ნაწილი ამაზე არის მიმართული, რომ აი იქ მიასრო და იქ შევარდე, ხო? მიზანი გაქვს და მონდომება. აი ასეთი დიდი მონდომებით ნებისმიერ მიზანს თუ მივუდგები, ხო? ამ შემთხვევაში გარანტირებული გაქვს შედეგი. ეხლა უყურეთ რა ხდება. რა შემთხვევაში ფაბრია ხოლმე მოტივაცია? ჩვენ კი გონია, რომ აი მე ერთი ადამიანი ვარ და რაღაც ერთი პიროვნება და ერთგვაროვანი რაღაც, ხო? მაგრამ სინამდვილეში ჩვენ არ ვართ ერთგვაროვანი. ვინც მეტნაკლებად ისნობ ფსიქოლოგიას, უამრავი სუპიროვნებები ყოფს შიგნით, ერთი დედის მიგელაპარაკება, მეორე მამის, მესამე ბებიაშანის და მეოთხე კიდევ გარდაცვლილი მასწავლებლის. ამას რომ თავი დავანებოთ. ესე იგი, ჩვენ ხო გონია, რომ გვაქვს ერთი ჭკუა. ამ დროს გვაქვს ну 12-ია, მაგრამ 12-ზე არ ვისაუბრებ. ძირითადად 4 ჭკუა. ეს არის ჩვენი ცნობიერი, ანუ აზროვნება და ლოგიკა, მართლა ჭკუა. ხო, შორა ორი წუთი რა. თავი ჭკუა. ვისაც არ გაინტერესებს, შეგიძლიათ გახვიდეთ. ეს ხომ არ არის აუცილებელი და დაძალებითი ლექცია. ა მეორე არის სხეულის ჭკუა, სხეულს რა უნდა? ხო? მესამე არის გულის ჭკუა, გული ემოციები. მეოთხე არის სულის ჭკუა, სულს იქ თავისი რაღაც განსაცდელები აქვს, გასავლელი, გამოცდილება, მისაღები, რაღაც კარმული ვალები და ასე შემდეგ, ხო? ალბათ ყოველას ქონიათ ასეთი სიტუაცია, ხო? ახლა დასული ადამიანები ვართ, ყოლა სქესობრივად მომწიფებულები, ასე ვთქვა, და დასულ ადამიანს ჭირდება ინტიმური ცხოვრება, ხო? და დაინახე ვიღაცა მშვენიერი, ну, ბიჭებმა მშვენიერი კალბატონი ქორფა და мама чкефарезе шушхуна когоба დავინახეთ ახალგაზრდა პრეზიდენტი აშა აურა ბიჭი აურა გოგოა და სხეულს რა თქმა უნდა ის ჩაულებრივი ინტიმური კავშირი უნდა ეს სხეულს უნდა გულს რა უნდა გულს უნდა კუბოს კარამდე სიყვარული რა დროს სექსია სხეულო ეუბნება ჭკუას ეუბნება თავის ჭკუა ეს ბიჭი ჩემ ოჯახში, დედა ჩემი ამას არ მიიღებს, არა, ეს კმრად არ გამოდგება. ხო, სულს კიდევ იქ კიდევ რაღაცა უნდა და შენ ერთი საწრალი ადამიანი შუაზე იგლიჭები იმას ეს უნდა, იმას ეს უნდა, იმას ეს უნდა, მე რა გავაკეთო, ხო? და ძალიან ხშირად არის ხოლმე მიზნებთან მიმართებაში, რომ მიზანს ვირჩევს ჭკუით და დანარჩენ რაღაცებს ეს შენი მიზანი საერთოდ არ უნდა და საერთოდ არ აინტერესებს. ერთი ლოგიკური კითხვა და ამიტომ გამომდინარე, ანუ ფსიქოლოგიაში ნასწავლი გვაქვს, რომ ამ ადამიანის შეასრულოს იგი მე და ზე მე ნუ ესე მე რო საერთოდ სხვადასხვა ისინია გრადაცია. ადამიანი შეიძლება რომ აკონტროლოს თავისი თავის ფიქრები? ა ძალიან კარგი კითხვა. ფიქრები უნდა ვაკონტროლოთ. იმიტომ რომ ზოგადად ჩვენი ფსიქიკა მოწყობილია ისე, რომ ხდის ნეგატიური ასოციაციური ხაზებით. რას ნიშნავს ეს? ქონიათ ალბათ, შენთვის ძალიან კარგ განწყობაზე ხარ, რაღაცას ძალიან ჩვეულებრივ საქმეს აკეთებ და უცებ საიდანღაც გაჩნდა რაღაცა აზრი. არასასიამოვნო რაღაც გაგახსენდა. ოდესღაც ვიღაცამ როგორ გაწეინა, ან რაღაც გატკინა, ან კიდევ რაღაც, ხო? და ამას იხსენებ, მე ამოგიტივდება ყველა ის არასასიამოვნო ემოციები, რაც იმ სიტუაციას თანსდებ და მე კიდევ რაღაც არასასიამოვნო, კიდევ და აბსოლუტურად ნორმალურ, კარგ სიტუაციაში მყოფი ადამიანი უცებ აღმოაჩენ საკუთარ თავს, რომ თვალთრემლიანი და განერვიულებული ზიხარ და რაღაცას განიცდი, რაც შენთანაც არის ფაქტობრივად, ხო? რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ ეს დამახასიათებელი თვისებაა ჩვენი ფსიქიკის, რომ რაღაცა ცუდისკენ მიგიყვანოს.
გახსოვთ ასეთი იგავარაკივით არის ასეთი ისტორია, ახალგაზრდა გოგო და ბიჭი ერთმანეთი გაიცნეს, რაღაც მშვენიერი ტბის პირას, ხის ძირას სხედან, აი ჯერ რაღაც ახლა გაიცნეს ერთმანეთს, პირველი ნაპერწკლების შეყვარებულობა და ასე შემდეგ და ორივეს მოწონს ერთმანეთი და მოდი ახლა ჩვენ რომ შეყვარებულობის პერიოდი ერთმანეთი კარგად გავიცნოთ, მერე მშობლები გავაცნოთ ერთმანეთს, მერე ვიქორწინოთ, მერე ბავშვი გაგვიჩნდება და ეს ჩვენი ბავშვი ფეხს რომ აიდგავს და დაიწყებს ხეებზე ცოცვას და აი ამ ხეზე რომ ავაძრება, ჩამოვარდება და მოკვდება. დაიწყეს ტირილი ამის გამო. და ალბათ გადაიფიქრეს ცოლქმრობა, რომ ბავშვი რომ აძრება ჩა. რატო? ჯერ ესეთი არ იცი რა იქნება, ხო? რა გამოგივიდეთ? მაგრამ რაც არ უნდა გამოგივიდეთ, ეს რატო უნდა დაიპროგრამო? ცუდი რატო უნდა იფიქრო? და აი ამ ცუდით გაინადგურო თავი. სხვათა შორის ხო თანამედროვე არამარტო ფსიქოლოგიაში ზოგადად ბევრ საუბრობენ იმაზე, რომ აი ყოფადობა, გააზრებულობა, აწმყოში ცხოვრება და არა რაღაც წარსული ემოციების განცდა და მომავალზე ნერვიულობა, არამედ აი ეხლა აწმყოში ყოფნა და ეს ყოფადობა თუ მე გასხივოსნება, განათება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და აი განათებას დავიდავანებოთ და გასხივოსნებას. უბრალოდ გააზრებული ადამიანის, გამოღვიძებული ადამიანის ერთ-ერთი მაჩვენებელია ის, რომ აზრები გავაკონტროლოთ. თუ გასაუბრებთ, თავი არის ჩემკარგებო, რომ აზრები გავაკონტროლოთ, საკუთარი აზრები, ხო? რატომ? იმიტომ, რომ ეს აზრები შეიძლება სულ აი ამ ნეგატივამდე მიდიოდეს და ეს ნეგატივი გაკარგინებს ძალიან ადვილად. როდესაც იქიდან თქვა იგიც გიჩხიკინოს რამაცაზე მე თავის მაღალხარდოვანებას ეცადებიათ და იქით ძალიან ადვილად, ჩემო კარგო, ძალიან ადვილად. არსებობს ასეთი ტექნიკა, შეგიძლიათ დააყენოთ დღის განმავლობაში, მაგუძარა მაგალითად, რა ვიცი, 5 ჯერ, 6 ჯერ, 7 ჯერ, ვისაც რამდენჯერ გაგახარდებათ და ის რომ დარეკავს, შენ თავი დააფიქსირო. აბა მე ხლა რა ზეფიქრობდი? ძალიან კარგი ინსტრუმენტია, მაგრამ ამ ინსტრუმენტს ჭირდება გამორთვა თავი. და ეს ინსტრუმენტი თუ შენ არ დააკავე, თუ არ მიეცი სამუშაო, თავისით მუშაობს. არ ირთვება ფაქტობრივად, თავისით მუშაობს. და წარმოიდგინეთ იგივე, ვთქვათ, ავტომატური ხერხი, ხო, ყველას კი ნახავთ. შვენიერი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ თუ რაღაც გაქვს მოსაჭრელი, ჩამოსაჭრელი, ეს გააკეთო. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ის არ ირთვებოდეს არასოდეს და სურახრახებდეს და თავის ნებაზე ახლა მოსაჭრელია თუ არ არის მოსაჭრელი, ეს დაახახებს ვიღაცას ფეხი მოაჭრა, მაგი და გადაჭრა შუაზე, სკამები აჩეხა, რა ვიცი, კედლები გააფუჭა, ხო? ეს ჩვენი მეხსიერება აზროვნებაც იგივეა. რატომ? იმიტომ რომ ის უნდა დააკავო. როდესაც დააკავე, აბა ძვირფასო, როგორ მივიდეთ აზერტილიდან ბეწერტილში? დაკავებულია და იმაზე ფიქრობს. როგორ მივახციოთ ამას, როგორ გავაკეთოთ ის, როგორ გავაკეთოთ ეს, ხო? დაკავებულია. როდესაც არ არის დაკავებული, თავისით რახრახებს. ეს რახრახი როგორ შევაჩეროთ? ყოველ შემთხვევაში, როგორ გავაკეთოთ ისე, რომ ზიანი არ მოგვაყენოს? ხო? იმიტომ რომ დამეთანხმებით, როდესაც ამ ნეგატივამდე მივდივართ, ყოველთვის ზიანია ეს. ანუ ჩვეულებრივ მდგომარეობაში იყავი ადამიანი, დაიწყე რაღაცაზე ფიქრი, უბრალოდ ფიქრმა თვითონ დაიწყო თავის ფიქრი, ხო, ნეგატიურმა და აღმოჩნდი განერვიულებული და ენერგია გამოცლილი და თვალცრემლიანი. გინდა ეს? არ გინდა, არავის არ უნდა. შესაბამისად ვაყენებ ამ აგვიძარეს და დარეკა მაგუძარა, შენ თავს კითხე. აბა ძვირფასო, ხა რაზე ფიქრო? რაღაც ისულელეზე, როგორ აძრო ბავშვი და გადმოიწყლიშა და მოკდა? არ ვიფიქრებ ამაზე. მოდი რაღაცა კარგზე ვიფიქრებ. და ეს თითქოს ახლა ძნელად გეჩვენებათ, მაგრამ სულიად შესაძლებელია. მე მაგალითად ეს ვისწავლე. ბონში ეჭვიანობა თუ მხოლოდ ეს პატარა უბრალო ხერხი უშველის ძალიან კარგი იქნება. ხო, მაგრამ ეჭვიანობა ცოტა ისეთი რაღაცა ღრმა ფესვები აქვს და აი ეს ფსიქოლოგიური მუშაობა იმის ამ ოთხრა ამ ფესვების აღმოჩენა და განეკუთვნება. რა თქმა უნდა. რაღაც ის კითხვა. ანუ რას ის თქვენ ამბობთ, მე არ მეჩვენება შეუძლებლად რომ შეიძლება ჩვენ საერთოდ დაგიცეთ კითხვა. მე მაგალითად ბევრჯერ მქონია დიმიტრი რომ გამოვიწებ ხოლმე ესეთი მომენტი, რომ
აი მე ჩემთვის მეუბნები კარგ ხასიათზე ვიყო თუ სულზე და ესე მე შემირჩევი მაგრამ ხოჭა ხარ მაგ მომენტი როდესაც აი ქართულად ვსწავლობ და რაღაც გონება გადამერთვება და ისე გამიმისებს ფიქრები რომ ვერ ვაჩარებ მოკლედ და ესე ვერ ვაჩარებ კი არა ვერ მიხვდი რომ გაგეკონტროლებინა კი. ხო, და ამის გამო კიდევ. კი. ეს არის ეს აბსოლუტურად როცა დაიჭირა. ეს არის, ეს აბსოლუტურად ყოველას გვახასიათებს, ეს ვარჯიშდება, ისე როგორც ნებისმიერი უნარჩვევა, რასაც ავარჯიშებ, ის გივარჯიშდება. შესაბამისად, ეს ჩვეულებრივად შესაძლებელია და შესაბამისად არასოდეს არ ფიქრობ ცუდზე. ამაზე არ გიკარგება ენერგია და გამოგითავისუფლდება უამრავი ენერგია იმისათვის, რომ შენი მიზნები დაისახო და მიაღწიო. კი ბატონო. კი, ისმო. შენი ზოგადად ძალიან აბსოლუტურად მოიჩენს რაღაცას ეს, მაგრამ როგორც ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ან თუ ადამიანს მიზანი არ აქვს ცხოვრებაში, ან მიზანი შეიძლება ქონდეს, მაგრამ ვერ ხედავთ. ხო, აი, ვერ ხედავთ, ან ვერ იგებთ რა არის შენი მიზანი. და თვლიდე, რომ ყველანაირი აქვს ტრანსფორმაციის სეტაპზე ხარ და ადამიანი და თან ვერაფერს ვერ დააგებ ერთ სიზამბეს. არავინ არ იქნებით ხოლმე შენი თავის წარმაინა ამ ფოტოში. ჰმმ. ბევრი რა აქვს თქვი ერთად. ხო, ანუ თუ არ აქვს მიზანი და რა აქვს შენ წარმოიდგინე გემი ზღვაში. რომელსაც არ აქვს მიმართულება. სად მიდის? არ იცის. რომ ზღვაში და ლაპლაპებს. ხო? და სად მივა ეს გემი? რა რა უნდა მოხდეს ამისთვის? შეიძლება ოდესმე სადღაც კარმა მიაგდოს თუ არ დაილეცა რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ადგილი, ის ადგილი იქნება, რაც მას უნდოდა? და თუ არ იცის რა უნდა? ის გოგოჩი. ანუ ხო? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ თავის ხელთან ავტონომიას, ბონიანი სამის გარაფებიდან გამოდინა და შესაძლებლად მიზანიც არ აქვს თავისთვის, ანუ ამიტომ. მესმის კი, ამისთვის არის ძალიან კარგი ტექნიკა, კიდად გასწავლეთ. და უფრო აღვნიშნო. ესე იგი, წარმოიდგინე, რომ ყავს ოქროს თევზი. ხო, გოგარდია. მე ჩატოსნული ჯოხი. მე აისფერია კონკიასთან რომ მოდიოდა და რაღაცა. ხო. ჯინი და ის რო არის უაშტროი. ხო, რაღაცა სტარი ხატაბიჯი ქნებსო. ალბათ ქართულადაც ეგრე ქვია. და აი ეს ხუთი ჯადოსნური ზღაპრული გმირი, რომელიც ნებისმიერ სურვილს გისრულებს. დაიმახსოვრეთ, ხო? მე წარმოიდგინე, რომ ყველაფერი ღირს ერთი და იგივე ფასი, აი ერთი ღერი ასამთიც და აი ეს კორპუსი ღირს ერთი ფასი. და ყველაფერი ერთნაირად ადვილად მიიღწევა, აბსოლუტურად. აი ერთნაირად, ხო? ფეხის ფეხზე გადაგება მინდა. მივაღწიე, პრეზიდენტობა მინდა, ისევე ადვილად მივაღწიე, ხო? აი წარმოიდგინე, რომ აი ეს შვიდი პირობა გაქვს. იქ უბრალოდ თეორიულად რომ ხუთი დაიმახსოვრეთ, ხო? და პლუს ყველაფერი ერთი ფასი ღირს, ყველაფერი ერთნაირად ადვილად მიიღწევა. და წარმოიდგინე, რომ დღეს ეს ყველაფერი მოგეცა, შეუზღუდა ფლობელობაში და განკარგულებაში და 25 წლის შემდეგ როგორი იქნებოდა შენი ცხოვრება. იმიტომ რომ ხვალ რომ გითხრათ, ხვალ მაინც დღევანდელი შესაძლებლობებიდან გამომდინარე ისაუბრებ. 25 წელი განსაკუთრებით თქვენ ასაკში იმხელა გეჩვენება. წელი ცხოვრება. მართლაც ასე ერთის ხვი, მეორე ხვი ვარც თუ ისე ბევრია, მაგრამ 25 წლის მე როგორი იქნებოდა შენი ცხოვრება, როდესაც გაქვს აი ეს შეუზღუდავი შესაძლებლობები. და უნდა აღწერო ჯანმრთელობა და გარეგნობა. ხო, აი დღეს რომ 25 წლის ხარ და 50 წლის რა ტიპი იქნებოდი? არც თუ ისე შორს არის და არც თუ ისე ცუდი ასაკია. მე მაგალითად 45 წლის ვარ, თითქმის 50 რა აღვლია, ხო? ცხოვრება შესაძლებელი ამ ასაკშიც გეტყვით. და არა მარტო ცხოვრება, ბევრი, ყველაფერი კარგი, ხო? და პლუს ჭკვიანი ხარ უფრო, ვიდრე ახალგაზრდა ასია. ესე იგი, როგორი იქნებოდა თქვენი ფიზიკური კონდიცია, ხო?
როგორი იქნებოდა, სადი ცხოვრებდით გეოგრაფიული ადგილი და აი სახლკარი აღწერე, ხო? ბიზნესავით აკვარიუმში თუ ამიც სხვანაირად, ხო, სხვაგან. სადი ცხოვრებდით, ვისთან ერთად ცხოვრებდი? ანუ ვინ იქნება შენი ოჯახის წევრები უახლოესი გარემოცვა? რით დაკავდებოდი? იმიტომ რომ ადამიანებს გონიათ რომ მუშაობენ, იმიტომ რომ ფული იშოვონ, მაგრამ როდესაც ეს გასაჭირი არ გაქვს, ადამიანი ხარ, ხო არ ხარ, უბრალოდ არ ვიცი, ნებისმიერი ცხოველი შეჭამა, დაიძინა მოკუკა, შეჭამა, დაიძინა მოკუკა და ამით იყო კმაყოფილი, ვარიანტი არ არის, ხო? ხო, გაცილებით უფრო მეტი რამ გვინდა, ჩვენ შემოქმედები ვართ, შემოქმედმა დაგვაჯილდოვა შემოქმედების ნიჭი. ერთადერთი არსება ვართ დედამიწაზე, ვისაც ეს შეუძლია. სხვებს არავის არ შეუძლია. და აი ეს ხუთი პარამეტრი, ხუთი ჩამოთვალე, ხო? ანუ როგორი იქნებოდა შენი ჯანმრთელობა, სადი ცხოვრებდი, რა გექნებოდა ფინანსურ და მატერიალური თვალსაზრისით და რით დაკავდებოდი, ოთხი პარამეტრი. აი ეს ყველაფერი რომ აღწერო, ხო, აი მაქსიმალურად, აი ამ ყველა იქიდან გამომდინარე, რომ ეს ოქროს თევზები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე, დაინახავ რა გინდა. არც თუ ისეთი არა ადამიანური რაღაცა წარმოუდგენელი არ იქნება ნებისმიერი ჩვენთაგანის აღწერა 25 წლის შემდეგ. და უკვე აქედან გამომდინარე, დაინახავ. და როდესაც ადამიანი ხვდება და ატყობს, რომ რაღაცა უჭირს, რაღაცაში ვიღაცას მეტი რესურსი აქვს, ვიღაცას ნაკლები რესურსი. იცოდე რომ თანამედროვე ფსიქოლოგია იძლევა იმის საშუალებას, რომ აი ეს რესურსი შენს თავში აღმოაჩინო და მოიწყო. მოდი, აბა ახლა თქვენს კითხვებს ველოდები ჩამოკარგებო და ნელ-ნელა დავასრულოთ. მე მაგერც შეკითხვა, გარდა ამას უმეიწონა ზოოლოგია, როდესაც შეიძლება ფაქტორიოლოგია შეესრულა წერის მიიწევა, რა მეთოდები შეიძლება ვაკონტროლოთ ბრაზიათ უნდა დააფიქროთ. როგორ გავაკონტროლოს ჩვენ ემოციები ფაქტობრივად, ხო, ბრაზი და აფექტი არის ემოციები, ძლიერი, ძალიან ძლიერი ემოციები. იცი, ესე უბრალოდ რომ გითხრა რომ აი ეს გააკეთე ხრჩევის დონეზე, ხო, ესე გააკეთე და ან რაღაცა, ხო, ჩაისუნთქე, ამოისუნთქე უგნებიან ხოლმე, მაგრამ ეს არა. ამას აქვს თავისი სიღრმისეული გამოწვევი, ხო, მიზეზი. და როდესაც იმ მიზეს აღმოაჩენ და გაანეიტრალებ, უკვე რაღაც მომენტში, ანუ ნებისმიერ, ყურეთ როგორი რაღაცა, ნებისმიერ თვისების, რომელსაც თვლი რომ არ გაქვს და გინდა რომ გქონდეს, და ნებისმიერი თვისების, რომელიც გაქვს და თვლი რომ ეს ხელს გიშლის და არ გინდა რომ გქონდეს, ამის თვლილება შესაძლებელია, ხალხო. ეს არის ჩვეულებრივი, ყოველთვის ვადარებ ხოლმე ჩვენს თავს კომპიუტერს, ბიოლოგიური კომპიუტერი ვარ და ჩვენში ჩატვირთული არის ჩვენი საგვარეულო სისტემიდან, თუ შესაძლებელია იგივე პრობლემა, რომელიმე იმას წინაპარს აქვს, ხო? და იქიდან გადმოგეცა, როგორც თვალისფერი და ცხვირის ფორმა, ისე მოდის ესეც, ხო? შესაძლებელია ბავშვობაში აი ეს პროგრამები იქიდან მოდის, ხო? ძირითადად მემკვიდრეობიდან, აღზრდიდან, ადრეულ 7 წლამდე ასაკში ყველა მოქმედების პროგრამა იტვირთება ჩვენში და მე ჩვენ მოქმედებთ ამ პროგრამებით, თქვენ წარმოიდგინეთ. და ამ პროგრამის დაინსტალირება, გადაყენება შესაძლებელია. თანამედროვე ფსიქოლოგია იძლევა ამის საშუალებას. ქართულს უდავ რაღაც უშენ ხოლში? ბატონო. ქართულს უდავ რაღაც? და შუა შეფარდულობა. არა, ყველაფერს დამოუკიდებლად გამონაჩენთ და ანუ არა, დამოუკიდებლად არა, უყურე, როდესაც კბილი გიქვა, შენ თვითონ ყვარი გლობალური კბილს არა და არიღებ. როდესაც მაძლავი გქონდა სამოსაჭირო, შენ თვითონ არიჭრი. თუმცა ვიცი რომ მაძლავია. ესეც იგივეა, ეს ჩემი აზრით უფრო საწუთი მუშაობაა, იმიტომ რომ ვეხევით ყველაზე ძვირფას ადამიანის სულს ფაქტიურად მის ქვეცნობიერს, ხო? ამიტომ ჩემი ყველა მხრივ, არ ვიცი, თუნდაც რაღაცა უბრალო იყოს, ხო? ჯობია მიმართო სპეციალისტს. ხა მე ხო შემეძლო დამედგა კამერა და მელაპარაკა ჩემ ტელეფონში, მაგრამ თხოვე დათოს, იმიტომ რომ დათო სპეციალისტია თავის სფეროში. ჩემი აზრით ყველა სფეროში ყოველთვის უმჯობესია რომ პროფესიონალს მიმართოთ. რამდენად ეთახვებით მოსაზრებას, რომ დაბალი ინტელექტის მქონე ადამიანები ცხოვრებაში უფრო ბედნიერები არიან, ვიდრე მაღალი ინტელექტის
აბსოლუტურად არ ვთანხმები. ანუ არ თანხმობის და ანუ თქვენი აზრით რა რა განსხვავება აქვს პიროვნებაზე დამოკიდებული და არა ინტელექტზე. მე ჩემს თავს არ ვთვლი დაბალი ინტელექტის ადამიანად, მაგრამ ძალიან ეგრე მაგრამ ის ადამიანი ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ფსიქოლოგს შეუძლია გაჩნია ფსიქოლოგ პროფესიონალს როგორც ნებისმიერ პროფესიაში არის კარგი ექიმი, ცუდი ექიმი, კარგი მასწავლებელი, ცუდი მასწავლებელი, კარგი ფსიქოლოგი, ცუდი ფსიქოლოგი. ჩემივე მაგალითს აი ის გასაჭირის პერიოდში რო ვიყავით, რომ მოგიხედეთ თავიდან რომ დეპრესიაში ვიყავით ხო და დავინახე აბრაამ რომ რაღაცა კლინიკა და იქ ფსიქოლოგი იყოს და მივედი მეთქი გამარჯობა თქვენთან კონსულტაციას გადავიხადე ფული მივედი და გვეუბნები რომ მეთქი იცით რა არის მაშინ ვიყავი რაღაცა 32-31 წელს გვეუბნები რომ ადრე მიხარდა დღე აი ზერომ იყო საჭესთან რომ ვიჯექი არ ვიცი ცხოვრება მიხაროდა და ეხლა აი ეს შეგძნება დავკარგეთ ხო ადამიანს ვეუბნები და ის შეხო თქვენ რა გონია 14 წლის ბებერი კი არ იყო და ახლა ესე 40 წლამდე ხალი იყო და მეუბნება ინგა იცით რა არისო რაც უფრო ასაკი გემატება მით უფრო ნაკლები მიზეზი გაქვს აი ცხოვრებით თქმობისა და ბედნიერებისაო და წარმოიდგინე ხა დეპრესია და ის რო არის ადამიანს თავისი გასაცდელი და ზე რო აღარ უხარია და იმას რო ესეთ რაღაცას ეკვა მე ვფიქრე მეთქი აბ რაღაც რაღაც ცხოვრებას შეიძლება ასაკი არც გემატებულის, მაგრამ იყო პატარა ასაკში და მაინც იგი. ანუ მე ისე სასვამო. ხო, ჩემი აზრით ანუ ფსიქოლოგი უბრალოდ ესაუბრება და ხოლმე რაღაც უკეთესია. არა, სიხარულე, ჩვენ უბრალოდ არ ვესაუბრებთ. ეს არის ძველი კლასიკური ვარიანტი, რაც შენ წარმოგიდგენია და უმრავლესობას ფილმებიდან ძირითადად ხო ეს შექმნა. მიდიხარ, შენს პრობლემებზე დიდინებ რაღაცა ისე ჭორაობის დონეზე ის არის. რჩება. და შეიძლება ის რჩევა წარმოქცეს და ამან უნდა გიშოვოს. ეს არის როგორი რაღაც, იცი? აი წარმოიდგინე ახლა დიდი საძირკველზე ვაპარაკობთ. აი 200 კვადრატული მეტრი რომ არის სამოსაღები საძირკველი და შენ მიხვიდე ჩაის კონცი და ოდეს შეიძლება ცხოვრების ბოლომდე ამოთხარო, შეიძლება ვერას. თანამედროვე ფსიქოლოგია და ეს ფსიქოთერაპია ტექნიკები იძლევა იმის საშუალებას, რომ მიაყენო კარგი დიდი ტრაქტორი და ექსკავატორი და ეს ერთ დღეში თუ არა ორ დღეში ამოიღო. ამის საშუალება არის. ისევ გავიმეორებ, რომ ეს არის პროგრამები, რომელთა ჩანაცვლებაც შესაძლებელია. მოდი სამი კითხვაც და დავასრულოთ, ხო, იმიტომ დაიღალა. ანუ ანუ შენ ადამიანს ანიჭებ გადამეტებულ კარგ თვისებებს გონია რომ არის და მე ის ჩვეულებრივი ადამიანია, იდეალური ადამიანები არ არსებობენ. იდეალური ანგელოზები არიან. ახალი მომენტები რო დაშევდი და მე ეს იმაზე რო ვფიქრობ. ყველა ხდები რომ ეს ხელს გიშლის ცხოვრებაში. შეიძლება შესაძლებელი რომ გაიაზრე რომ ეს შენი მინუსია, ეს უკვე დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. ისმენ სურვის რეინკარნაცია თემა ინტერესებს თქვენი განგებაზე რამდენადაც ჩემპიონი აზრია რომ აი ეს არსებობს ანუ თუმცა ქრისტიანულ რელიგიაში სხვანაირი აქვს ნახავს ამ ყველაფერს მაგრამ რა ვიცი მე ბევრი მეცნიერული წიგნი მაქვს ამის თავაზე წაკითხული ჰიპნოთერაპევტების გამოკვლევები და ასე შემდეგ ბუდიზმთან არანაირი კავშირი არ მაქვს ჩემი მოსაზრებაა მაქვს ამის უფლება ასე ვთქვით ოკეი კიდევ იყო კითხვა ამ მომენტში თეორიიდან მაინტერესებს რა თქმა უნდა, მაგრამ პრაქტიკული მეთოდები ოღონდ და ასე მგონი რომ დანდები უებული უნდა გავიდეთ. აკეთებს მუშაობის და სასწავლო. აჰ, ხაშა, ეგეთები. ხო, როგორც
რომ შედარება. უზარის მიხედვით როგორც ვიცით, სიმუსა და რეაქცია შორის არის შუალედური ჰიპოთეტური ცვლადები, რასაც განწყობა უწოდა უზრუნველყოფა. აი ეს ეს შოუ და დავაცხოვოთ ეს ბოლო კითხვა და დავაცხოვოთ დაიღალოთ თქვენს ფერი. ხო, ან ასე ვთქვათ, რამდენად როგორ შეიძლება რომ ჩვენი თავი ესე ვთქვათ მოტივირებული შევყვაშოთ HR მენეჯერის წინაშე, გავაკეთოთ ჩვენს თავს ისეთი პრეზენტაცია და ჩვენი თავში ესე ვთქვათ კომპლექსები იქნება, ეს რაღაცა დაბრკოლებები, შიში იქნება თუ რაღაცა რომ დავთრგუნოთ და თავის ან საკუთარ თავის პრეზენტაცია მოხდეთ ვერბალურად. შეიძლება აგვიპასხო ჩემი აზრი და მე რაც თქვა იმით. ანუ იმიტომ რომ მე მაგათაც ვქონი ეგეთი შემთხვევები, აი ძალიან სერიოზულ გასაუბრებაზე ვყოფილი ვარ და ჰაიპული ხოლმე ამბები, აი მუცლის წყარო გაქვთ რაღაცები მოგვიყვეთ. თუ არ გინდა შესვლა და აი შესვლის წინ ყოველთვის მომართება ესეთი რაღაცა, ფიქრობ რომ აი მე რა თუ არ ამიყვანეს და რაღაც აი თითქოს იმ რაღაცის მნიშვნელობაც თითქოს ძალიან დაბლად. მნიშვნელობა დაბლად. აი მე რა ხო აი აი დარდი რა თქვი აბსოლუტურად რა შევდივარ მე რომ ვჭდები ისეთ რაღაცას ვლაპარაკობ ხანდახან უკვირს ხოლმე მე მევიღავი ესე მე ვილაპარაკე და აი ყოველში ხან წაწყობი დროს არის ყოველთვის აი შანსი არ არის რომ არ გამომივიდეს არა გეგასია კი იბასო ხეპარი ხო ანუ ჩვენ გადამედებულ მნიშვნელობას ვანჭერთ ხოლმე კიდე გამოცდას კიდე გასაუბრებას კიდე რაღაცა და კარგი მიხვედი და არ გამოგივიდა რა მე ყოველთვის იქონია გეგმა ბ როდესაც აი ეს არ გამომივიდა, რას ვაკეთებ მე? კან მეორე გასაუბრებაზე წავალ მესამეზე, ხო? და ხომ ცხოვრობ როგორღაც, წვიმა არ ჩამომდის, არის ტანის ამოსიმაცია. გასაგებია რომ გაუმჯობესება ყოველს გვინდა, მაგრამ ესეც და შესაბამისად როდესაც აი ამ მნიშვნელობას დაბლადაძებ, ხო? უფრო უფრო საკუთარ თავს ვეწინააღმდეგებით. არა, არ შეიძლება გაჩერდი, ნუღა კანკალები, ნუღა ნერვიულობ. ამის მაგრამ თეობრემ, მოდი ძირფასო აღარ ხა, მოდი განკალე. ამას ეუბნები ქვეცნობიერ, ქვეცნობიერ. ცოტა გაუგდება. ეს ხონდა შემეწინააღმდეგოს და ამ დროს რას მეუბნება. და ხორჭა. ძალიან ადვილად გადაივლის ეს მწყევარი.